ოფიციალური მოსკოვის თბილისში ვლადიმერ პოზნერის წინააღმდეგ გამართული საპროტესტო აქციის შემდეგ რუსეთის მოქალაქეებს აცნობებს, რომ საქართველოში მოგზაურობა უსაფრთხო არ არის. მოსკოვის განცხადების შემდეგ საქართველოში რუსი ტურისტების ნაკადის შემცირებაზე საუბრობენ. ცნობისთვის, 2019 წელს საქართველოში შეერთებული შტატებიდან 46,500 ტურისტი შემოვიდა, საუდის არაბეთიდან 75,000, არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან 10,000, გაერთიანებული სამეფოდან 27,500, ხოლო რუსეთიდან 1,500,000 ვიზიტორი შემოვიდა.